გავათამაშე თქვენი ძველი თბილისი, სანამ სასაჩუქრო შეფუთვა ქონდა. ამ შეფუთვაში იყო როგორც ღვინო, ასევე აქსესუარები, რაც საჭირო არის ღვინის დეგუსტაციის დროს და ღვინის მირთმევის დროს. უკვე მეორე გათამაშებაა, რაც ვართ ფოკუსის პარტნიორები და ალბათ მომავალშიც გავაგზავნებთ მსგავს სურპრიზების გაკეთებას. ნაცნობს ხედავ, რაღაც გაერთიანებს, ასე ვთქვათ, ფოკუსი და ძალიან კმაყოფილი ვარ დღესაც, იმიტომ რომ პრიზი მოვიგე. ფოკუს ვიაპი გათამაშები, ძალიან ხშირი სპონსორები ვართ, სავაჭრო სახლი გოლეთიანი და ასევე ძალიან ხშირი სტუმარი როგორც მოთამაშე, რადგანაც აქტიურად მონაწილეობთ ფოკუს გუფის, ასე ვთქვათ, საქმიანობაში. დღეს გავათამაშეთ ორი მობილური ტელეფონი, ორი კლიენტს გადავეცით, მის გაიმარჯვა სხვა კომპანიების პრიზებთან ერთად მიიღეს ორი მობილური ტელეფონი, ორი სიბარათით და ფოტოკამერით. მოჩე სიახლე არის ეს დღევანდელი მოდელი, რაც დღეს შემოვიდა ჩვენს ბაზარში. ძალიან მეყვარს ჟურნალი ფოკუსი, მთელი თავისი თანამშრომლებით და ყოველთვის ვიგებ ხშირად ყოველ შემთხვევაში. დღეს მოვიგე ნოკიას ტელეფონი, დიდი მადლობა ნოკიას წარმოადგენელს, დიდი მადლობა ნოკიას. გავათამაშეთ კულას წვენები ახალი შეფოთვით, რასაკურველია ნატურალური 100% უგემრიელესი და რაც თავარია დაბალი ფასია ყველასთვის ხელმისაწვდომი. რაც შეეხება ფოკუს, უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ყოველთვის უშვენიერეს საღამოებს აწყობს და ეხლაც რაღაცა ნუ საოცრებები და განსაკუთრებულია და ძალიან ძალიან მიყვარხართ.